ტიფი რო გიჭირავს ბალანსიც ეგრე აქვს რა, რულა გეკაჩება დაბლა, იმიტომ რომ სიმძიმე იქ ითაცვება. ამიტომ ეს ფეხები აქვს, ეს ყიდვის დროს ესეთი რამე არ მოყვება რა. რო ჩამოაყრდნოთ რაღაცას, ხელიდან სროლაზე რო აიღოთ ეხლა მე თვითონ რასაც მემაშვილება იარაღი რა, ეკაჩება დაბლა. ანუ საყრდენს მოითხოვს რა და არც არის იმაზე გათვალისწინებული ეს დადგეთ და პირდაპირ ხელიდან ისროლეთ. თუმცაღა შეგიძლიათ გააკეთოთ ეგეთი ამბავი. მაგრამ მომზადებული უნდა იყოთ, რომ ხელზე ჩამოაყრდნოთ, მაშინ აი ესეთი რაღაცა გააკეთოთ და ისე ისროლოთ. ცუდი რაც აქვს ესეთ თოფებს. ჩემის აზრით, რომ აი ეგ არა აქვს სამიზნე რა, ანუ მექანიკური სამიზნეები არ აქვს. თუ ამას იყიდით, აუცილებლად ოპტიკა უნდა იყიდოთ. ან თუ ოპტიკას არ იყიდით, უნდა იყიდოთ სწრაფი დამიზნების სამიზნე. აი ამაზე ყენდება, თვითონ პიკატინის თამასა მოყვა. არ მოყვა? აი მე პატრონი მეხლა მითხრა პიკატინის।